საპარლამენტო არჩევნების პირველ ტურში დამარცხებული პარტიის წარმომადგენლების საარჩევნო უბნებში მიმდინარე პროცესს ვერ დააკვირდებიან. გადაწყვეტილება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ეკუთვნის. ცესკოს ინფორმაციით, პოლიტიკური პარტიებიდან საარჩევნო უბნებზე მხოლოდ კვალიფიციური სუბიექტები იქნებიან წარდგენილი. ცესკოს გადაწყვეტილება საპროტესტებს გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა. ნინო ბურჯანაძის პარტიის წევრი მიიჩნევს, რომ დადგენილებით მათ კანონით მინიჭებული უფლება შეეზღუდათ. როგორი არასამთავრობო სექტორის შეფასება, პოლიტიკური პარტიების განწყობა და ცესკოს განმარტება, ნახეთ გენოა სიყმაშვილისა და სერგო ბარამიძის რეპორტაჟში. მე მიმაჩნია, რომ ეს არის უხეში კანონდარღვევა, პირველ რიგში ეს არის თვითონ საარჩევნო კოდექსის დარღვევა. ფაქტს, რომელსაც ირაკლი ჭყოიძე კანონდარღვევას უწოდებს, ცესკოს მიერ მიღებული დადგენილება. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი აცხადებს, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ბურჯანაძე დემოკრატებსა და სხვა პოლიტიკურ პარტიებს არჩევნებზე დაკვირვების საშუალება მოუსპო. ეს კი გუშინ მიღებული გადაწყვეტილებით მოახერხა, რომლის მიხედვითაც საარჩევნო უბნებზე პროცესს მხოლოდ მეორე ტურში გადასული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დაესწრებიან. მე 5 წუთის განმავლობაში ვითხოვდი იმ მუხლის დასახელებას, რომლის საფუძველზე ხდება ამ დადგენილების მიღება. სამწუხაროდ, გარდა ჩვეულებრივი რაღაც რიტორიკისა, კონკრეტული მუხლი ვერ დამისახელეს და ვერც დამისახელებდნენ ბუნებრივია, იმიტომ რომ არ არსებობს ბუნებრივად კანონში ეს მუხლი, არსებობს 42 მუხლის მე-6 პუნქტი, რომელიც ნათლად გვეუბნება, რომ პოლიტიკურ სუბიექტებს, ვისაც აქვს დანიშნვის უფლება, შეუძლიათ დანიშნონ თავისი წარმომადგენელი. საქართველოს საარჩევნო კოდექსის 42 მუხლი, რომელსაც ირაკლი ჭყოიძე ასახელებს, საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლებსა და მათ უფლებებს ეხება. მის ქვე პუნქტებში კი წერია, რომ ყველა საარჩევნო სუბიექტს აქვს უფლება ჰყავდეს დამკვირვებელი საარჩევნო უბნებზე, მაგრამ ვინ ითვლებიან საარჩევნო სუბიექტებად? საარჩევნო სუბიექტი ქვია, იმიტომ რომ ის წერია ბიულეტენში და იღებს მონაწილეობას არჩევნებში. ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესპიკერი განმარტავს, რომ საარჩევნო სუბიექტები არჩევნებში მონაწილე პარტიები ან კანდიდატები არიან. მეორე ტურში კი ბურჯანაძე დემოკრატები, ისევე როგორც სხვა რამდენიმე პარტია, ვერ გადავიდნენ. შესაბამისად, მეორე ტურში საარჩევნო სუბიექტებად ითვლებიან მხოლოდ თავისუფალი დემოკრატები, ნაციონალური მოძრაობა, თოფაძე მრეწველები და ქართული ოცნება. ამიტომ კანონის შესაბამისად მხოლოდ მათ ექნებათ საარჩევნო უბნებზე წარმომადგენლების ყოლის უფლება. მეორე ტურებისათვის საარჩევნო სუბიექტი არის 4, შესაბამისად 4 საარჩევნო სუბიექტს ეყოლება წარმომადგენელი საარჩევნო უბნებზე, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიებში და შესაბამისად მათი ანაზღაურება იქნება დაფინანსებული სახელმწიფო ბიუჯეტიდან. თუმცა საქართველოს საარჩევნო კოდექსში არ არსებობს მუხლი, რომელიც აკრძალავდა მეორე ტურში ვერ გადასული პარტიებისთვის საარჩევნო უბნებზე საკუთარი წარმომადგენლების ყოლის უფლებას. მაგრამ საარჩევნო კოდექსში არსებობს მე-14 მუხლი, რომელიც ცესკოს უფლებამოსილებას განსაზღვრავს. მასში კი წერია, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას აქვს უფლება მიიღოს დადგენილება კანონში გაუწერელ, გაუთვალისწინებელ საკითხებთან დაკავშირებით. ასეთ დადგენილებებს კი ცესკოს კომისიის 13 წევრი იღებს, რომლიდანაც 7 პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელია, 6 კი თავად საარჩევნო კომისიის წევრი. შესაბამისად, გუშინდელი დადგენილება პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერით იქნა მიღებული, რადგან ის 9 ხმით მიიღეს. ამის მიუხედავად, პოლიტიკური პარტიების ლიდერები დღეს აცხადებენ, რომ სასურველია თუ საარჩევნო უბნებს მეტი წარმომადგენელი დააკვირდება. უბრალოდ ეხა სასაცილოა ეს გადაწყვეტილება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან. პირიქით დაინტერესებული უნდა იყოს, რომ რაც მეტი დამკვირვებელია, მით უფრო ობიექტურ გარემოში მიდის არჩევნების პროცესი, ხო? ბუნებრივია, კარგია, რომ იყოს ბევრი დამკვირვებელი. თუ მარტო ამ პარტიის წარმომადგენლები იქნებიან და სხვა დამკვირვებელი არ იქნებიან, არ ვიცი ახლა ეს რამდენად გამოადგება ამ პროცესს, ეს მაინც უფრო დაკლებაა სადამკვირვებლო ამ კორპუსისთვის. იმეს მეაჩია, რომ ეს დადგენილება არის უსამართლო, მისი სასამართლო წესით განხილვა შესაძლებელია. ჩვენ ვართ მომხრე, რომ იყოს მაქსიმალურად მეტი შესაძლებლობა ამ პროცესს დააკვირდეს ყველა დამკვირვებელი, როგორც ჩი და ასევე საერთაშორისო კანონის ფარგლებში. თუმცა პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით საპირისპირო მოსაზრება აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს. მესამე სექტორში მიიჩნევენ, რომ ლოგიკურია, თუ საარჩევნო უბნებზე მხოლოდ არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ პარტიებს ეყოლებათ საკუთარი წარმომადგენლები. ასევე ისინი ხაზს უსვამენ იმასაც, რომ საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდებიან. ცესკოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით კი სახელმწიფო სახსრები აღარ გაიფლანგება.
სახელმწიფო უფინანსებს წარმომადგენლის ხარჯებს 100 ლარი არის განკუთვნილი ერთ უბანზე ერთი წარმომადგენლისთვის და 150 ლარი საოლქოში წარმომადგენლობისთვის შესაბამისად ლოგიკურია რა თქმა უნდა რომ ესეს საჩვენო სუბიექტი არ გადადის მეორე ტურში მას წარმომადგენლობის უფლებაც არ ქონდეს რაღაცა მიზანშეწონილობა უნდა არსებობდეს როდესაც ფული იხარჯება წარმომადგენლის ინსტიტუტზე აქედან გამომდინარე ეს რაღაცა ზოგადი ინტერესიდან ვერ ამოვალთ რაღაცა კონკრეტული მიზანი უნდა არსებობდეს საქართველოს საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური 30 ოქტომბერს გამართება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გუშინ მიღებულ დადგენილებას კი ბურჯანაძე დემოკრატები სავარაუდოდ სასამართლოს წესით გაასაჩივრებენ